მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერია ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ. აი ესეთი ტაროს საჯარო გაშლები, პირდაპირი ჩართვები და აგრეთვე საჯარო, ესე იგი თემატური გაშლები ტაროსგან. Პროგნოზები და ინფორმაციები. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ოშოტრინ ტაროსგან ინფორმაცია, რისი დამთავრება და რისი დაწყება გსურთ. Რა პერსპექტივები ჩანს უახლოეს პერიოდში თქვენთვის? Ესე იგი, რისი დამთავრება და რისი დაწყება გსურთ? Რა პერსპექტივები ჩანს უახლოეს პერიოდში თქვენთვის? თქვენთვის გაიშლება ოშოძენ ტარო ორ ვარიანტად. Რისი დამთავრება და რისი დაწყება გსურთ უახლოეს პერიოდში და რა პერსპექტივები ჩანს თქვენთვის? Პირველი ვარიანტი. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მომისმინეთ, მიყურეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც საუბრობ, ვიზედაც წამოვა ინფორმაცია. Აბა ვნახოთ. თქვენი ეხლანდელი მდგომარეობა, როგორ ხედავთ ოშოძენ ტარო? Ვნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ. Როგორ ხედავთ თქვენ? Თქვენ ახლა ხედავთ რაღაც პრობლემებში ოშოძენ ტარო. Თქვენ გინდათ რაღაცა რომ დაამთავროთ, შეიძლება ეს უკვე დამთავრებულიც არის. Და აბა ვნახოთ რასთან არის დაკავშირებული ეს დასასრული. Რასთან არის დაკავშირებული ვნახოთ აბა. თქვენ ძალიან შორს გახართ უკვე ამ რაღაც, რასაც ამთავრებთ, რაც გინდათ რომ დაამთავროთ, უკვე აი ძალიან მობეზრებული, ძალიან ნეგატიურად გახართ, შეიძლება ითქვას, აი ძალიან მოგაბეზრათ თავი და ძალიან მტკივნეული გახდა ეს თქვენთვის, თქვენი ცხოვრებისთვის და გსურთ თავისუფლება. Ai შეიძლება თქვას გახრჩობთ უკვე ეს სიტუაცია, რა სიტუაციაში ხართ. Გინდათ თავისუფლება, გინდათ რომ გაარღვიოთ რაღაც აი ეს შებოჭილობა და გახვიდეთ, აი არ ვიცი, რაც გწურიათ რომ მოხდეს, გესმით? Აი რაც გინდათ რომ აი გენატრებათ რაღაცა თავისუფლება და რაღაც აი ის რაც გინდათ. Აი თქვენი შესაძლებლობები არის დიდი. Თქვენ შეგიძლიათ რომ ეს გააკეთოთ, რაც თქვენ გინდათ. Და აბა ვნახოთ, რისი დაწყება გსურთ. რისი დაწყება გსურთ? სხვადასხვაგვარად საკმაოდ ამბიციური ხართ. გინდათ რაღაც ეპოტინებით, რაღაც ისეთ რაღაცებს, რაც შეიძლება თქვენი არ იყოს. Მოდით ვნახოთ აბა რამდენად შეგწევთ ძალები და ენერგია აი ამ რაღაცის შესრულებისთვის. ვნახოთ რამდენად შეგწევთ ენერგია. თქვენ მზად ხართ ყველაფრისთვის, ყველა სიძნელისთვის, ხართ მეგობრული, შეგიძლიათ კარგი მეგობრობა, კარგი პარტნიორობა, ხართ უანგარო და უღალატო. თქვენ ხართ უღალატო, მაგრამ თქვენს მიმართ როგორ არიან? თქვენს მიმართ თქვენ ამას ძალიან განიცდით, რომ არ არიან ადამიანები თქვენს მიმართ ისე, როგორც თქვენ ხართ მათ მიმართ. ძალიან ხშირად ქონიათ ღალატი ადამიანების მხრიდან, ძალიან ხშირად ქონიათ, იგი გძინათ ზურგს უკრიდან, აი თქვენ საწინააღმდეგო რაღაცა საუბრები, საქციელი, მოქმედებები ხშირად ქონიათ ცხოვრებაში ასეთი რაღაცეები. და როიტყვიან, აი გაგიტარებიათ, უპასუხოთ. Მაგრამ რა ხდება, იცით, უპასუხოთ გაგიტარებეთ, მაგრამ ეს თქვენში არის ჩახშობილი, თქვენში გროვდება, აი ეს
ერთხელ არ უპასუხებთ, მეორედ არ უპასუხებთ, უკვე მესამედ და აი თქვენში იგროვებთ აი ამ დარდს, აი ამ უკმაყოფილებას ადამიანების მიმართ და დაიღალეთ ძალიან, ძალიან. Აი ეს ენერგია, ეს უარყოფითი ენერგია, რასაც თქვენში აგროვებთ, ხო ეს გამოთავისუფლებას ცდილობს. Gesmit, გამონთავისუფლებას და ამას უნდა გამოსვლა, გამონთავისუფლება, თორემ თქვენ გადაიწვევით ჩემო კარგო, ეს უნდა გამოუშვათ, უნდა გამოუშვათ ბოლი, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ აი როგორც შაიდანი რო დუღს, ადუღდება, ადუღდება და ბოლს ხო უშვებს, აი ისე უნდა გამოუშვათ თქვენ, აი სიბრაზე, სით ნაწყენობა, ეს აუცილებლად ეს არის თქვენი გასაკეთები, რომ რამენაირად განთავისუფლდეთ თქვენ ამ წყენებისგან, რომელიც დაგიგროვდა თქვენ ადამიანების მიმართ. Თქვენ ხართ ძალიან მეგობრული, მინდა კიდევ ამაზე გაგამახვილებინოთ ყურადღება, ძალიან მეგობრული და ძალიან სასურველი ადამიანი სხვადასხვაშორის მეგობრობაში, ურთიერთობაში. Თქვენი მოწიფულობა, თქვენი ეს განსაცდელი, ეს ტკივილიანი განსაცდელი, გაძლევთ დიდ გამოცდილებას, დიდ სიბრძნეს. Თქვენ ამას ყველაფერს იტანთ ძალიან დიდი ადამიანობა გაქვთ, აი რაღაცა ბუნებრივად ძალიან მშვიდად იტანთ. იცით რა, სხვა თქვენს ადგილზე ალბათ ქვას ისროდა, მაგრამ თქვენ არ, ამას ყველაფერს ძალიან მოთმინებით ყურებთ და ძალიან აი დიდსულოვნად იქცევით თქვენ აი ამ ბრიყვი ადამიანების მიმართ, რომლებიც ძალიან ხშირად ეცადნენ, რომ თქვენ ზურგს უკან ორმო გაეთხარათ, რომ ზურგს უკან თქვენზე ეჭორავათ, რომ თქვენ ზურგს უკან რაღაცა ცუდი ეთქვათ და ცუდი მოემოქმედებინათ. გესმით? დიდსულოვანი ადამიანი. Აბა ვნახოთ ახლო მომავალში რას იზავს ეს დიდსულოვანი ადამიანი. დიდსულოვანი ადამიანი ეცდება ყველანაირად, რომ აი ამ განსაცდელებისაგან განთავისუფდეს. თქვენ აცნობიერებთ უკვე თქვენს მდგომარეობას და უკვე მიხვედით იმ ზომამდე, რომ თქვენ უნდა განთავისუფდეთ, სხვა გზა არ არის. თქვენ ეს გზა გაქვთ, უნდა აი რო იყვნენ ქურქი, უნდა გაიხადოთ, აი ეს ძიმე, ძიმე, სიმძიმე, უნდა განთავისუფდეთ და გაიხადოთ და მოიშოროთ. როგორც აი შებოჭილობა, როგორც შემოტმასნილი რაღაცა ნიღაბი, რომელიც ისე არის მოკრული თქვენზე და ქტანჯავთ. ამას თქვენ აცნობიერებთ, ეს არის მთავარი არკანი და ჩანს თქვენი სუფთასული, თქვენი უღალატო სული, აი ნახეთ როგორი უღალატო სული. იცით რა არის, ყველაფერი ზეცაში იწერება, ჩემო კარგო, გული არ გაიტეხოთ. ზეცაში იწერება, ამას ყველაფერს ღმერთი ხედავს და სამყარო. სამყარო დაგიფასებთ ამ საქციელს. ისეთ დროს დაგიფასებთ, როცა თქვენ არ ელოდებით. და რა პერსპექტივები ჩამსმოდით, აბა ვნახოთ უახლოვეს პერიოდში. Რა პერსპექტივები ჩანს თქვენთვის? პერსპექტივა უახლოეს პერიოდში ჩანს თქვენი დაახლოება პიროვნებასთან, რომლისგანაც დიდად ერთგულებას ნუ მოითხოვთ. ეს პიროვნება არის დროებით შემოსული თქვენ ცხოვრებაში, ნუ შეიძლება თქვენ გაკმაყოფილებდეთ ეს ურთიერთობა რაღაცა დროებითი, აი ამას თუ პერსპექტივა ქვია, ნუ არ ვიცი ვისთვის როგორ, ხო? ურთიერთობა ჩანს, პირადი ურთიერთობა და ვნახოთ ამ ურთიერთობის გაგრძელება როგორ ჩანს. ამ ურთიერთობის გაგრძელება, ეს ურთიერთობა თქვენ გაგაბედნიერებთ რაღაც გარკვეულ წილად. თუმცა თქვენ გრძნობთ, რომ ეს ურთიერთობა არ არის დიდ პერიოდზე გათვლილი, მაგრამ რა პერიოდზედაც არის, აი დროებითია თუ რაც არის, თქვენ კარგად გრძნობთ თავს. აბა ვნახოთ პერსპექტივა, ამ ურთიერთობის პერსპექტივა. ურთიერთობის პერსპექტივა ჩემო კარგო, დგება თქვენს აი ამ ორგულ ადამიანთან, დგება მომენტი, როცა არის გარდაუვალი ეს მომენტი, როცა სტრესს მიიღებთ თქვენ ამ პიროვნებისაგან, ანუ რა, ღალატი რა თქმა უნდა, ხო? იმიტომ რომ ჩანს მესამე პიროვნება აი ამ ურთიერთობაში, რომლისგანაც გადაიხრება ეს საძაკელი პარტნიორი თქვენი. Და ჩანს თქვენი გამოფიტვა, ემოციური გამოფიტვა და მინდა აქვე გითხრათ, ჩვენ რისთვის ვაკეთებთ ამას, ამ გაშლებს, ხო? რომ თქვენ უნდა იყოთ ფრთხილად ამ ურთიერთობაში. მიიღეთ ეს ურთიერთობა როგორც ფიზიკური სიამოვნება და მეტი არაფერი. Ნუ დაამყარებთ იმედებს ამ ურთიერთობაზე, ხომ გესმით?
Did imedeps nu da amvarb da murtier topaz e zararis is pirovneba, romelic gverdi tagit gebat, romelic tkventan etat ojax sheknis, am pirovnebisvis es khirebulebebi araperts ar tsarmoadgens. Amiton seriozulat nu miiget. Gaertet. Da, gaertet, miiget, rogoc mamakatsi tkvens chorobashi, rado matsara. Gaertet, isiqvarulet da gaushvit droulat tavis gzaze. Ძალიან ბევრ დროს ნუ დახარჯავთ ამ პიროვნებაზე, მაგისი თქმა მინდა. Ხო, შემდეგ, აბა კიდევ გარდა ამისა, რა სასიკეთო ცვლილებები, რა სასიკეთო კეთილი, კარგი, პოზიტიური ცვლილებები გელოდებათ თქვენ ახლო მომავალში. Თქვენ ახლო მომავალში აღმოჩნდებით რაღაც ისეთ სიტუაციაში, როცა დაიბნევით, იცით, როგორ მოიქცეთ, არ იცით, ეს არ ეხება პირად ურთიერთობას. Ეს რაღაცა გარდამავალი პერიოდი იდგება თქვენ ცხოვრებაში, როცა არ იცით, როგორ მოიქცეთ. Შეიძლება ითქვას, ეს არის რაღაც კარმული მდგომარეობა, როცა რაღაცა ახალია. Თქვენთვის ამოუცნობი რაღაც ვერ მიხვდახართ, რა გზაზე დგეხართ, სადმე ყავხართ ამ გზას, გესმით? Აი რაღაცა ძილღვიძილში ხართ თითქოს, რაც ხდება თქვენ ცხოვრებაში, ეს თქვენი არ არის. Ამისათვის თქვენ თვითონ მიხვდებით, რომ უკვე დრო არის რომ გამოფხიზლდეთ. Დრო არის რომ რაღაცა სხვა გზას დაადგეთ. Დრო არის რომ რაღაც სხვა გზებს მიმართოთ, იმიტომ რომ ეს გზა პირდაპირ ვთქვათ, ტაზართან ვერ მიგიყვანთ და არ მიგიყვანთ, იმიტომ რომ ეს არ არის თქვენი გზა. გესმით? Აბა ნახოთ, როგორ თუ ჩანს პერსპექტივა თქვენი ჭეშმარიტი გზის მონახვის. Აბა ნახოთ, შევეკითხოთ. თქვენი ჭეშმარიტი გზის მონახვის, აი ნახეთ, თქვენი გზა. Თქვენ გზას აუცილებლად მონახავთ ჩემო კარგო, აუცილებლად ლოცვების, მედიტაციების გზით თქვენ აუცილებლად მონახავთ. თქვენ არ ხართ განწირული ადამიანი, თქვენ ხართ ღვთისაგან საყვარელი ადამიანი, სამყარო თქვენს გვერდით დგას და აი მინდა პირდაპირ აქტოვანებული ვარ აი ამ ინფორმაციით პირველი ვარიანტისთვის, რომ მიუხედავად აი ამ რაღაცა ქარბორბალა ცხოვრებისა, თქვენ მაინც მონახავთ თქვენს გზას, თქვენ სულიერ სიმშვიდეს. Და მოსავალსაც გაქვთ საქმე, რომ მიუხედავად აი ამ ძიმე ცხოვრებისა და ამ ძიმე ემოციებისა, თქვენ სულიერ სიმშვიდეს და თქვენს ადგილს ნახულობთ. თქვენს ადგილს. Აი ესეთი იყო პირველი ვარიანტი. ნახეთ, აი ეს პირველი ვარიანტი ასეთნაირად გამოიყურება, ძალიან ლამაზია. Ძალიან ლამაზი, აი ესეც მინდა გაჩვენოთ, ეს კარმული ურთიერთობის არკანი რო ამოვიდა. აი ნახეთ, რომ თქვენ ცხოვრებაში რაღაცა დადგება ისეთი მომენტი, რომელიც ძალიან დაგაფიქრებთ. აი ესე გამოიყურება ეს ყველაფერი. აი ნახეთ. Ეს არის პირველი ვარიანტი. Მეორე ვარიანტისთვის, ესე იგი, საუბრობთ ასეთ თემაზე: რისი დამთავრება და რისი დაწყება გსურთ. Რისი დამთავრება და რისი დაწყება გსურთ. Რა პერსპექტივები ჩანს უახლოვეს პერიოდში თქვენთვის? Აქ შეიძლება უფრო სხვანაირადაც დამესვა შეკითხვა, ანუ რას დაამთავრებდით და რას დაიწყებდით? Ალბათ ესე ჯობია რა, სათაურში ალბათ ესე დავწერ. Რას დაამთავრებდით, ეხლა თქვენი ნება რომ იყოს, რას დაამთავრებდით და რისი დაწყება გსურთ, რას დაიწყებდით? მეორე ვარიანტი. Მეორე ვარიანტი. Თქვენ როგორ ხედავთ აბა ეხლა? Გოშო დინტარო, როგორ ხედავთ თქვენ? თქვენ ხედავთ რაღაც ხიბლში. Რაღაც დიდ სიამოვნებაში ხედავთ და ძალიან კმაყოფილებაში ხედავთ. Რა ხდება? Აქ ფრენდს რაღაცა თითქოს დარწმუნებული ხართ, რომ ესე იქნება სულ.
ძალიან საშიში მდგომარეობაა სხვათაშორის მინდა გითხრათ, იმიტომ რომ თქვენი მდენა დარწმუნებული ხართ, რომ სულ ესე იქნება თქვენი მდგომარეობა, თქვენ არც კი ფიქრობთ მარცხზე, თუ ოდესმე იქნება ასეთი რამე. კი ბატონო, ღმერთ ბაქნოსო, სულ ესე იყოთ. Რა პერსპექტივები ჩანს თქვენთვის? Ar uprostorat akide verti shegit honaps. Risi dam tavreba ksurt. Abam nahot. Risi dam tavreba ksurt. Raz dam tavrebdit tkwen. Raz dam tavrebdit. Miuhedavat imisarot kwenik makopileba chans schovrebit, echlandelit kwenit schovrebit. Main tragat emoci urim dgomareoba bakt. Shelba fizik urim dgomareoba. Ai gadagli, gadagli, gamopituli. Ai esksurtrom dam tavrut. Esksurt. Ehe, როგორც ვხედავ, მე აი ეს იამენი, რაც ჩანს აქ, არის თქვენი შრომით მოპოვებული. Და აი ეს შრომა იმდენად გადამეტებულია, რომ ცდება უკვე თქვენს შესაძლებლობებს და თქვენ იფიტებით უბრალოდ ფიზიკურად და სულიერად. Და აი ქსურთ, აი ამისი დასრულება, აი ამისი დამთავრება, იმდენად ხართ დაღლილი. Და ვნახოთ, აი ნახეთ. Ცოტა არ იყოს ჯანმრთელობის პრობლემაც, კი არ იყოს აი აქ ძალიან აქტუალური, გესმით, ამ გადაღლასთან დაკავშირებით ჯანმრთელობის პრობლემა. Და რას დაიწყებდით, აბა ვნახოთ. დამთავრება გასაგებია, აბა რას დაიწყებდით ამასთან ერთად, რას დაიწყებდით? Თქვენ რაღაცები გაქვთ ჩაფიქრებული, რაღაც საკმაოდ ამბიციური პიროვნება ხართ და ილუზიები დაგყვებათ თან. Iluziebi არის თქვენი მახასიათებელი ძირითადი. Თქვენი ხასიათის მახასიათებელი. Aicet ra aris iluzia ganats chudi ki ar aris. Otsnebebi iluziebi khshir shemtkhovashi materializdeba. Magram is unda iqos logikuri, realuri, kho, rats tken tskhovrebasdan akhlos aris da rats aris tkeni shesazlebeli. Gana ise ki ara rogorc ak chans rom ai tavzevit zala ro ara gakht da qelapers aketebt da ar zogavt tkens jamtelobas. Ასე არ შეიძლება ჩემოკარგო. Მისმის ძალიან ამბიციური ხართ, გინდათ უკეთესი და უკეთესი, მაგრამ აქ არ მოხდეს აი ესეთი რაღაც ამ უკეთესის ძიებაში. Არ დაკარგოთ თავი და ჯანმრთელობა. Არძივი ვერ საზღვრავს სიმაღლეებს. Მან შეიძლება ისე მაღლა ააჭრას, რომ მერე შეიძლება გულიც კი გაუსკდეს და ძირს დაენარცხოს, ხო ესე? Ამიტომ ზომიერება დაიცავით ჩემოკარგო, ზომიერება ყველაფერში. Შემდეგ, აბა ვნახოთ, როგორ ხედავს უახლოვეს პერიოდს თქვენთვის. უახლოვეს პერიოდს როგორ ხედავს ოშოწინდარო თქვენთვის. Სამყაროსთან დაახლოვებული, კი ბატონო, მეგობრული, ძალიან პარტნიორული, საზოგადოებასთან გადაცარევი ურთიერთობა, მაგრამ უახლოეს პერიოდში ეს ყველაფერი, ეს გადაღლა, ეს სულიერი გადაღლა პირდაპირ თქვენს ფსიქიკაზე იმოქმედებს, თქვენს ნერვულ სისტემაზე იმოქმედებს. ამიტომ კიდევ ერთხელ კიდევ და კიდევ გაუფრთხილდით თქვენს ჯანმრთელობას, რომ სანანებელი არ გაგიხდეთ და იცით რა, შეიბრალით თქვენი სულის ტაძარი. სამყაროს ჩვენთვის არ მოუცია ჩვენი ორგანიზმი იმისათვის, რომ აი ასე გამოვიყენოთ, ასე ბოროტად რომ გამოვიყენოთ. ჩვენი სულის ტაძარი არის ჩვენი სულის ჭურჭელი. წარმოიდგინეთ, ჭურჭელს რომ რამე მოუვიდეს, ის შიგ თავსი ხომ დაიკარგება, ხო დაიღრება, ხო ფუნქციას დაკარგავს, ხო ესეა რა? ასე ადამიანის სხეულიც. Ჩვენ სხეულს უნდა მოვიყრათ ძალიან კულტურულად, ძალიან შეგნებულად, რომ სულის ტაძარმა არ დაკარგოს ის. Მე მგონი ხვდებით, რასაც ვამბობ. Ამიტომ აი ეს შემდეგ, აი ეს თქვენი თავდაუზოგავი, ეს თქვენი მუშაობა, სანანებელი არ გაგიხდეთ. ზედმეტი ილუზია არ მოგივიდეთ, ხო? Თქვენ რაღაცებს გეგმავთ, იმის იქით კიდევ რაღაცებს გეგმავთ და მოკლედ ამას საზღვარი არ აქვს თქვენთან მიმართებაში, აი ამ ოცნებებს. Შემდეგ უახლოვეს პერიოდში როგორ ხედავთ თქვენ? Როგორ ხედავთ? Აი აქ ჩანს უბრალოდ თქვენი უკვე ფიზიკური მდგომარეობა. Აი უკვე ესეთი თავიდან რო გამოჩნდა ეს ძალიან ისეთი აღფრთოვანებული, ძალიან ხიბლში თქვენი ყოფნა, მერე და მერე ჩანს თქვენი გადაღლა, უზომოდ გადაღლა თქვენი ჯანმრთელობის პრობლემები.
Da, vnahut ahla rashedeks gamoiqebs, kho ais tkveni, ais roma, ais pelaperi. Nu itsil da ertis khriv sulier kmaqopilebas, ki batono sulier kmaqopilebas gamoiqvebs. Da gmertma knas rom isi kargat iqot sul ai eset nairat kav davalagot ise lamazat. Is kide akvtavtot. Ho, თქვენი სულის სულიერი კმაყოფილება. Იცით, რაღაცა დგება თქვენს პერიოდში, თქვენს ცხოვრებაში ისეთი პერიოდი, როცა ბოლოს დაფიქრდებით, იცით, რა ხართ თქვენ. Რისთვის მოხვედით ამ ქვეყნად? Რა ფუნქციას ასრულებთ თქვენ? რა მისიით ხართ მოსული? Გესმით? Ერთხელ დაფიქრდებით თქვენ ამას და მიხვდებით, რომ რაღაც უფრო აღმატებული უნდა გააკეთოთ თქვენ. Upro aghmatebuli autsileblat, torem es shizofreniamde migiqvant chemo kargo. Autsileblat tken sulierebaze unda ipikrot. Da ai ak chans tkveni ragatsa subtasuli, ron nabijebs gamt zalyan tsinda ukhedavat da ron tavdauzo gavikhart da patara bavsh rom shirdeba karnakhi da aiseti mititeba ai isek chirdebat tkven რომ გაუფრთხილდით თქვენს თავს. Დაზოგეთ თქვენი თავი. Აბა ვნახოთ შემდეგ როგორ გხედავთ სამყარო, როგორ გხედავთ აბა თქვენ მომავალში, როგორ გხედავთ აი ჩემო კარგო, როგორ გხედავთ სამყაროსთან დაახლოებულს გხედავთ თქვენ. Ბოლოს როგორც იქნა თქვენ მიხედავთ უფრო მენტალური თქვენი განვითარებით, უფრო დაინტერესდებით. Prometat da interesebit, ai minda gachunot es ulamazesi. Ai. Dasta. Ai eseti, ai nahet, ai sari bedinierebis da tsarmatebis. Tkven tsovrebashi dgeba periodi, rotsa tkveni shromit miqebul ai am naqops igebt gesmit. Es naqopi aris tkveni tsarmateba. Tkveni tsarmateba da ukve dro aris rom ukve igot bedinieri, kho? Dro aris. Eseți gaudot gwerdit, ai ese. Ai chemo kargo, ai es sami argani, tkveni bedinierebis sami arganiia. Sadats chans tkveni adamianoba, tkveni tsarmateba, ai nahe tkveni tsarmateba da tkveni bedinierba da kmaqopileba. Inda kargat dainakhot. Ai ese gamoiqureba. Ai harmonia și hartă cu un samparostan, ai ragat, ai mixeul, ai ragat, armat e bit, tkven kmaqopil debit, da zalyan kmaqopili khart, magram, kidev geunebit, jamtelobas miaktsiet quratqeba, es upirveles qovlisan gaithvalisinet, gaptkhilebebi araerti amovida. Tundats es da es da esets kidev nakhet, ramdeni gaptkhilebebia, ro jamtelobas mikhedot. Ai da, eseți gide. Gaptkhile bebi zalyan ukhvatari. Ai eseți. Ha, eseți is ori varianti, romelic, chven ganvikhilets dges am temastan dakavshirebit. Ese iki, chven visaubret aset temaze. Ras damtavrebdit da ras daiqebdit. Ra perspektivebi chans uakhloes periodchi tkven tvis. Kaishala or variantat oshodzen taro. Gamokhadet tkveni madlireba videos kvemot, es madlireba autsilebelia tkventvis rogos informatsiis mimghebtatvis, tarostvis rogos informatsiis gamghebistvis, chemtvis rogos tarologistvis da taros arkhis tsarmateba ganvitarebistvis. Gaithvalisinet chemo kargo, chemo kargebo es gaptkhilebebi. Da gauptkhildit sakutar tavs. Minda gisurot. Tsarmateba akhlo momovalshi jamtheloba. Karierul tsarmateba akhali samsakhuri tu vtkvat is zveli ar gakmaqopilebt, kargi akhali samsakhuri, or mkhrivis siqvaruli piratskhovrebashi da sikete da bednierba konodet. Rat sheekhela personalurat tarus kartis kashkis tsurveltatvis, shegakhsenet shems telefonis nomes, rats tseria oveli videos kvemot.
5 9 5 7 7 3 5 7 7 3 5 7 7 3 5 7 7 3 5 7 7 3 5 7 7 3 5 7 7 3 5 7 7 3 5 7 7 3 5 7 7 3 5 7 7 3 5 7 7 3 5 7 7 3 5 7 7 3 5 7 7 3 5 7 7 3 5 7 7 3 5 7 7 3 5 7 7 3 5 7 7 3 5 7 7 3 5 7 7 3 5 7 7 3 5 7 7 3 5 7 7 3 5 7 7 3 5 7 7 3 5 7 7 3 5 7 7 3 5 7 7 3 5 7 7 3 5 7 7 3 5 7 7 3 5 7 7 3 5 7 7 3 5 7 7 3 5 7 7 3 5 7 7 3 5 7 7 3 5 7 7 3 5 7 7 3 5 7 7 3 5 7 7 3 5 7 7 3 5 7 7 3 5 7 7 3 5 7 7 3
და ღვთის ფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრაში.